Vasilis Saministro, Radio Imeze. Დაუბრუნდით პირდაპირ ეთერში, სიამოვნებით მოგესალმებით კიდევ ერთხელ მათვინც ახლა შემოგვიერთით, პაროდისტი გიგა ბექაური, ასტროლოგი ხათუნა ნოელი და მომღერალი მაია ბარათაშვილი დილი სამინისტროში სტუმრად. ჩვენ ხვდებით დამდეგ 2017 წელს და თქვენ დაგვირეკეთ ჩემ ძირფასებო 2-92-11-88-2-92-11-99 გახლავთ სტუდიის ტელეფონის ნომრები. აბა როგორ ხართ, რა განწყობა გაქვთ ჩემო მეგობრებო? ხო არა, დაკალი უკვე მამალი, თუ მამალი არ იკვლება მე მგონია. არა, მამალი არ დამიკვლიე, ძალიან მოგრძალებულად. მე შევხვდები ახალწელს ქუჩაში, ერთად როგორც აღნიშნეთ. ასე რომ სუფრა ძალიან მოგრძალებული სამარხო. ისეთი პატარა ნაძვისხე, უკვე აწყობილი, ისეთ არodan გამოვიღებ დავდებ, მე ისევ შევინახავ გამოდედი მე. უკვე აწყობილს. ხო, სამაგერო ბევრს მუშაობ ძალიან. თქვენთან მოვდივარ, ძალიან სასიამოვნოა. კონცერტები ეს ახალწლო მოძრაობა ადამიანებს ულოცავ და უსურვებ ტიკეტის. ძალიან მაგარია. ხათუნა, თქვენ? მე სარეალოგი ოთახი ქუჩაში ნამდვილად არ ხვდები ახალწელს. ცოტა სხვა ტრადიციები გვაქვს ჩვენ ოჯახში და ამ ტრადიციებს ვიცავთ ხოლმე შინაურ სიტუაციაში ხვდებით. მე თუმეტეს წელს მამლის წელი შემოაბიჯებს და მამალი ტრადიციების მოყვარულია, როგორც ასტროლოგი ესე ვიტყვი. ცოტა მამლის წლის დადგომამდე კიდე დიდი დროა, იმიტომ რომ 28 იანვარს შემოვა, მაგრამ ამ ახალწელსაც მაინც შინ ხვდებით მხიარული და კარგი განწყობით. ეს ძა შეიძლება პატარა ჩარჩვა გავაკეთო, მე ქუჩაში კი არ ვიბოდიანე. არა, გასაკეთო, როგორ შეგაძლება. ოჯახშიც იყო, ყოველთვის დიდი ოჯახი ჰქონდა და დედა და მამა როცა იყვნენ ჩემთან ერთად, ყოველთვის სახლში ხვდებოდით, მაგრამ ჩემი პროფესიიდან გამომდინარე მე მაქვს საკონცერტო მოღვაწეობა ქუჩაში ბუნკერთან არა რა თქმა უნდა, მაგრამ არა, მაგრამ საკონცერტო ფლაში მე სიამოვნებით ვიბოდიალებ. რაღაც განსხვავებული ხო უნდა იყოს ევროპაში? კი, აი მე თურქეთში შევხვდი ერთხელ ახალწელს სცენაზე და რითი მივხვდი, იცით რა, ახალი წელი დადგა, მსმენელმა აიღო პატარა კალბაკები თავზე და დაიხურა და მივხვდი რა, ახალი წელი 2000 მილენიუმი მახსოვს. ესეთი მსმენელი მყავდა ძალიან კარგი, ძალიან სიმპათიური ჯაზ კლუბში, რომელსაც ერქვა გრამაფონი ტაქსიმზე და აი ზუსტად მაგითი კონცერტის ველობის დროს უბრალოდ აიღეს ეს ფუდები და დაიყურეს თავზე ორგორი ხმაურის გარეშე და გარეთ იყო დიდი მოძრაობა. ხოვდა მე რა მაგარია. გიგა, აბა შენს არ ახდება დილომში ნობისა გიგა ხალძელს? აი ბოდიალზე მე ვარ თუ ვინმე ახლა, მე იმიტომ რომ ესე მიწევს ხოლმე. ეხა არ ვიცი, არ მაქვს გადაწყვეტილი როგორ შეხვდები ახლა წეს, ძირითადად ოჯახთან მიწევს და მე გავდივარ ხოლმე გარეთ და ახალგაზრდულ სტილში წავივენთებ ხოლმე და ეხლა თუ იგივე მოხდა არ ვიცი, სპონტანურად ხდება ძირითადად, ესე დაგეგმით არ ვაკეთებ სამწუხაროდ და საბედნიეროდ, არ ვიცი. ლაშას თუ გაული ბუღაძეს? ლაშას თუ გავუარე, ალბათ მეტყვის რომ სადმე ისე ცოტა ინტელექტუალურ ადგილას წავიდეთ, რადგანაც ნუ ეს ასე ვთქვათ მამლის წელი მოდის, მამალია ერთხალბათონმა აღნიშნა, ტრადიციული ცხოველიაო თუ ფრინველიაო ბოდიში, ნუ ალბათ ორივეც არის ერთგვარად, რადგანაც მას თავისებური ეს ეგო ახასიათებს, არა ნუ როგორი ეგოცენტრისტულია, ის არის ერთგვარად ეგოცენტრისტულიც და სწორედ აი ამიტომ სადმე ტრადიციულ რესტორანში დიდი სიამოვნებით ჩავისხავდი 2 ლიტრა ღილოს. ბატონო, თუ სადმე გზად გიგა ბოკერიას გადაეყარეთ? გიგა ბოკერია ალბათ უფრო სამე ისეთ ჯაზ კლუბში დავხვდეთ, როცა შვენიერი იქნებოდა ჩემი აზრით, იმიტომ რომ ჯაზ კლუბი ძალიან მაგერა. ამიტომ მე და ჩემი მეუღლე დედა თამარი წამოვაქვს და ჩვენ ერთად შეგვიძლია ვიქეიპოთ და მოგიჩინოთ. აა ყველაფერი აა როგორ მოგიჩინოთ, მოგიჩინოთ. ალბათ დაახლოებით ეს წესი მოხდა გიგა. შესანიშნავი. შვენიერი ხო? შეხვედრებს ყოლება გზად და გზად უნებრივია ჩვენ. მაიკო, შენ არ ხარ ახლა მსათ ისეთ ფორმაში, სიცხე ბოლო რამდენიმე დღეა, შეიძლება ითქვას რომ დაქტოვა შენ სახლში და ეხლა მზად ხარ იმისთვის რომ გარეთ გამოხვიდე ამ სიცივეში, ამ ყინვაში და 12 საათზე მთელს ქვეყანას უმღერო ფიფქები. არ ვარ, მაგრამ უნდა ვიყო, სხვა გზა არ არის, პროფესიული ნაბალდებულება.
ჩვენ ყველანაირად გთხოვს, რომ ფორმაში ვიყოთ, ასე რომ დღესაც რეპეტიცია გარეთ, ეს დღეები კონცერტები გქონდა Big Band-თან ერთად, აერზე. ბრძოლა 3 საათი გქონდა კონცერტი, 2 საათი არის და ახალ წელს ისევ და ისევ დით. კი ბატონო, მოკლედ ახლა ხათუნას ვკითხოთ, როგორი ტენდენციები იქნება ზოგადად 2017 წელს მოსალოდნელი და მათ შორის პოლიტიკური და ეკონომიკური ხაზით და ასევე ვთქვათ, მცირედი პროგნოზი რო გავაკეთოთ კონკრეტულ ნიშნებთან მიმართ. კი ბატონო. მოდი ცოტა შორიდან დრო დავიწყოთ ხოლმე. ხო, შორიდან დაიწყეთ, მე აი ძალიან გემრიელი ღვინო მაქვს და ჩამოვასხავ შესაბამისად. დიდი სიამოვნებით. ეხან მე დამაიკომ უკვე აღნიშნეთ, რომ რაღაც ძალიან საინტერესოდ გამოიყურებაო. ესე იგი, რისი თქმა მინდა, ვიდრე გადავიდოდეთ მომავალ წელზე, მოდით შევაფასოთ ის წელი, რომელიც ჯერ კიდევ ძალაშია, იმიტომ რომ ძალიან ბევრი მნიშვნელოვანი მოვლენა მოხდა ამ წელიწადსაც და ну საინტერესო იქნება გავერკვეთ რატომ ასტროლოგიურად რამ გამოიწვია ეს მოვლენები. დამეთანხმებით ალბათ რომ ბევრი კარგი მოვლენა არ ქონია, ძალიან იყო რთული წელიწადი იყო და ისეთი ელფერი ქონდა ნეგატიური მოვლენებს, რომლებსაც მსოფლიოში რეზონანსი გამოიწვია, თუნდაც ეს იყო ტერაქტების სერია თურქეთში, პარიზში, მიუნხენში, სირიის კონფლიქტი, რამოდენიმეჯერ თვითფრინავების კატასტროფა მოხდა, ხო? ერთი შეხედვით აი ამ განსხვავებულ მოვლენებს აკავშირებს ერთი საერთო ასტროლოგიური ფაქტორი. საქმე იმაშია, რომ 2016 წლის მაისის ბოლოს შავმთვარეს ვეძახით ასტროლოგები, ლილიტი არის ესეთი წერტილი ასტროლოგიური, რომელსაც ვითვალისწინებთ, აი ეს წერტილი შევიდა ღრიანკალის ნიშანში და აი ეს ტერიტორიები, რომლებიც უკვე ჩამოთვალეთ, სწორედ აი ამ ღრიანკლის ნიშნის მართველობის ქვეშ არიან და ვინაიდან და რადგანაც მორიელი მართავს ტერაქტებს, ძალადობას, ასევე საბანკო სექტორსაც მართავს, აი ეგიდან გამომდინარე უკვე რთული გასაგები აღარ უნდა იყოს, რატომ ქონდა ამ მოვლენებს, ამ სამწუხარო მოვლენებს ადგილი. საბედნიეროდ უკვე თებერვალში ეს ლილიტი გადის მორიელის ნიშნიდან და მსოფლიოც შედარებით უფრო იოლა ფორმებში გააგზელებს ცხოვრებას. ახლა თვითონ 2016 წელს ამაზე უნდა გავიდეთ და როგორც კი დავბრუნდებით გავაგზელებთ ბუნებრივია. მოდი ვისურვოთ რომ 2017 წელი იყოს გაცილებით უფრო მშვიდობიანი, სტაბილური და საინტერესო გამოწვევებით ახსნა თითოეული ჩვენ თაგანისთვის. თქვენ შეგიძლიათ სადღეგრძელო დაგეთანხმებით რა დავამატო. კიდევ ერთი ბუმჩკი. მასწავლებს თანმელობა. ესე იგი ჯანმრთელობა. აჰა. ჯანმრთელობა. გეთილინება. ჩვენი მაგაქვს მაიკოს საწავ. არა, უშენ ხანას ახალ. თქმა უნდა, გაწრალია. მე გაძლიერება და ღმერთზე მინდობა. აი მე ამას უსურვებდი ჩვენს მაყურებელს და მსმენელს. კი ბატონო. მოკლედ ჩვენ ახლა რეკლამაზე უნდა გავიდეთ, ბევრი რეკლამას ხოთა შორის ძალიან გჭირდება და მალე დაგიბრუნდებით, დაგვირეკეთ 2092-1988, 2092-1999 და გითხარით როგორ ხვდებით 2017-ს. თბილისის სამინისტრო რადიო იმედზე. Goodbye.
ასე ჩემო ძვირფასებო, ჩვენ დავბრუნდით პირდაპირ ეთერში მაია ბარათაშვილი ძალიან ცნობილი სახალხო თემით. მაიკო, შარშან შეიქმნა ეს. ეს ჰიტი, ხო, კიდევ ერთი. შეიქმნა შარშან, ეს არის ცნობილი ევროპული ჰიტი. რომლის არანჟირებაც გააკეთა ზაზა მარჯანიშვილმა. ძალიან საინტერესო. და ამიტომ ჩვენ ესე ვთქვა. გავწერეთ ეს სიმღერა ზაზასთან და ესე ტრიალებს რადიოში. ძალიან მაგარია. მოკლედ, მე ისევ ხათუნას მინდა ძალიან მოკლედ ვთხოვო, რომ კონკრეტულ ნიშნებს, რეკომენდაციები და პროგნოზი უთხრათ. კი ბატონო. ძირითადად პროგნოზი კეთდება ხოლმე იუპიტერის მდებარეობით და აი ამ ნიშნების მზეები როგორ განლაგებაში მოდიან იუპიტერთან. ვინაიდან იუპიტერის ისევ სასწორში აგრძელებს მოგზაურობას მომდევნო წლის გარკვეული პერიოდის სექტემბრამდე, აი ზუსტად სექტემბრამდე ის ტენდენციები, რომელიც აი ამ მიმდინარე 2016 წელს იყო, ძირითადში შენარჩუნებული იქნება ზოდიაქოს ნიშნების წარმომადგენლებისათვის. რაც იმას ნიშნავს, რომ წარმატების მაღალი შანსები აქვთ სასწორებს, რადგან სასწორში მოძრაობს ეს ბედნიერების პლანეტა და ჰაერის დანარჩენ ნიშნების წარმომადგენლებს, ესენი არიან უბები და მერცხულები. ასევე უნდა აუცილებლად ვთქვათ, რომ აი ეს მამლის წელი შეესაბამება ზოდიაქოების, მემიდან 12 ზოდიაქოდან შეესაბამება ქალწულს. აქედან გამომდინარე, უკვე ქალწულებისთვისაც 2017 წელი იქნება საკმაოდ კარგი და წარმატების მომტანი. რაღაი ქალწულებს უმართლებთ, გაუმართლებთ მიწის სიქის დანარჩენ წარმომადგენლებსაც. კუროს ეშველება რა. დიახ ბატონო, კუროს მიწის ნიშანი ხარ და კურო ზუსტად აი ამ მიწის სტიქის წარმომადგენლებში ყვებით ქალწულთან ერთად და ასე რომ კარგი პერიოდი ექნებათ, შედარებით ნეიტრალური პერიოდი ელით წლის მეორე ნახევარში უკვე ზოდიაქოს ნიშნებს, რომლებიც მერწყულის ტყუპებისა და სასწორის ნიშნის ქვეშ არიან დაბადებულები. ამიტომ ჯობია, რომ პირველ ნახევარში მოითავონ მნიშვნელოვანი საქმეები და გადაწყვეტილებები და გეგმების განხორციელება, რაც ისი აუცილებლობაც არის, სექტემბრამდე მოასწრონ. და რაც შეეხება წყლის ნიშნებს, წყლის ნიშნებისთვის მინდა ვთქვა, რომ იუპიტერი როგორც კი გადავა სექტემბრის 16 რიცხვიდან მურიელში, შესანიშნავი პერიოდი იწყება. თავად მურიელებისთვის და რა თქმა უნდა თევზებისთვის. ქვეყანას რა ეშველება ქვეყანას? ქვეყანას ჩემო კარგო, ვალუტის კურსი, რომელიც აი ესეთი ძალიან არასასიამოვნო სურპრიზები მოგვიწყო, ხო? ლარის კურსმა. ეს იანვრიდან დაიწყებს უკვე დასტაბილურებას, დიახ, მაისის ბოლომდე იქნება გარკვეული ყევები, ოღონდ ისეთი ძლიერი აღარა, იმიტომ რომ ეს ასპექტი, რომელიც ამას იწვევდა, დაშლაზეა წასული, მაისში ამოიწურება და უკვე დიდი იმედი მაქვს, რომ მეტი აღარ იქნება ესეთი. იმედი მაქვს, რომ ეკონომიკური გუნდი უსმენს ამ პროგნოზს. ერთი და მე გამიჩნდა რიგი შეკითხვები. დიახ. გასაც ჩვენ პოლემიკა გვიხმარს, ეს არ ნიშნავს, რომ ჩვენ შეიძლება ეს არ ეს იმას ნიშნავს, რომ მეც გენაცვალე გაიხარეთ იცოცხლეთ. აი მე მაინტერესებს, მე როგორც ადამიანი, რომელსაც скептикоси ხარ ფაქტობრივად ამ საკითხის მიმართ. ამ საკითხის ეხა გეტყვით, მე ძალიან მიყვარს ასტრონომია. თქვენ ვერ წარმოგიდგენიათ, როგორ ვიქექები ხოლმე აი ეს ჰიპერგალაქტიკების საოცრება, ისეთ ღმერთი ისეთი საოცრება შექმნა, მაგრამ 5 წუთი გვაქვს მაიკოს სულ გაიწოდეს. მაგრამ მე მაინტერესებს, როგორ შეიძლება იუპიტერი მოქმედებს ეს ჩემს გადაწყვეტილებაზე, რომელიც მე ღმერთმა მომცა. მომანიჯა. იუპიტერი, რომელიც დარი პლანეტა. ძალიან ხოცად როგორ გვაქვს და მე რა ქვია? ანუ ვერ დავიჯერებ ვერც იუპიტერი და ვერც სხვა გალაქტიკები. მაიკო, ძალიან გთხოვთ კი ბატონო, ორი წუთი ხარ. თქვენ უკვე ისედი ლაპარაკეთ, რომ არა, თვალე რომელიც ძალიან მარტივად გეტყვით, თვალე რომელიც არის იმ ციური შეხულებიდან ყველაზე მცირე ზომის, რომელიც ჩვენზე აღდგენს ზეგავლენას, აკეთებს იმას, რომ მსოფლიო ოკეანეების წყლებს აბრუნებს.
მიქცევა, მოქცევა, დამოკიდებულია ბუნებაზე. ბუნებაზე მე მჯერა, რა თქმა უნდა, მაგრამ ის ვედი იღბლის, არა, საყვარელო, ვედი იღბლის, რომ მე მინდა, რომ რაღაცა გაჩერდი. შენ გექნება წარმატებული წელი, თუ გაჩუმდები, ეხლა ბოლო ხუთი დავაცი ძალიან. გაჩო, ხომ მომიწვი? მოიცა ერთი წუთი. მე შენ მოგიწვი, აქ რო გემღერა და სიმღერა შეგილია პოლემიკა. ერთი წუთი. ერთი წუთი, გიგა, თქვენ ჰოროსკოპით? მე კირჩხი მივარ ჰოროსკოპით. აი, კირჩხებები როგორ გაფინდებიან წელს? სექტემბრის მერე შეგიძლია ტიმპრინოთ. შენიერი. ბიზინა ივანიშვილის ჰოროსკოპის ნიშანი თუ? ა ბიზინა ივანიშვილი რამდენადაც ვიცი, მერწყულია. მერწყულს რა წელი არის? ჩემზენ აი საერთოდ არ დამკიდებული. რა ზოდიაქოს არ უნდა ვიყო, არ ამგვარი ეხა თუ წელი ქონდეს. აი არ ვიცი, ეგ როგორ იქნება ჩემთვის. როგორი ამბავი იქნება? თქვენ შეფოთაშული ძალიან კარგი რანცი გააკეთეთ. ძალიან კარგად ისაუბრეთ. აი როგორ დაგვანახეს? როგორ წარმოგიდგინეს? რა გიქნება ახალ წესო? მაგრამ აი რაუფია და არც მეძირა, იმიტომ რომ ფიზიკურად ჩემზე არ არის დამოკიდებული. უკვე აღარ არის ჩემზე დამოკიდებული, ყოველთვის კარგი წელი მაქვს. აი და რა გიქნება? სისტემის გჯერა, გადადოდინა საბანკო. აი ბანკზე, აი რა კარგად თქვა? აი თავდადება რა კარგად თქვა? აი და აი როგორ კარგად თქვა? ორი კონცერტი გექნება ერთის ნაცვლად შე. მოგვეწონე, ძალიან მოგვეწონე. ძალიან დიდი სიმართლე. ილოცა დამდეგ ახალ წელს. დიდი მადლობა მოგხსნით უყელას. ამინ ამინ. როგორი 2016 მოკლეთ რომ თქვა თითოეული ცხოვრებაში? დატვირთული კონცერტები, მოგზაურობები, ძალიან კაი ფესტივალებზე ვიყავი, ძალიან კაი პროექტებში მივიღე მონაწილეობა, რა თქმა უნდა, ჩემი საქმე და საქმე. და კლავ საქმე. და კლავ საქმე. და იმედია 2017-ში უკეთესი. რა თქმა უნდა, წინ გაქვს ყველაფერი. ჩემთვის ძალიან წარმატებული იყო. პირველი ასტროლოგი ვარ, რამდენადაც ჩემთვის ცნობილია ქართველი ასტროლოგებიდან, რომელიც საერთაშორისო ორგანიზაციების ასტროლოგიური ორგანიზაციის წევრი გავხდი. ძალიან ბევრი საინტერესო გეგმა მქონდა და მათი დიდი ნაწილი მოვასწარი განახორციელე, რაც ვერ მოვასწარი 2017-ში დავასრულე ფორმები მაქვს. გიგა, საკუთარი თავის განვითარებისთვის იყო ალბათ საინტერესო, ისე რაღაცა დეპრესიას გავიცანი თუ პირველად შევხვდი თუ რაღაც ეგეთ. ხო, მართლა რატო? სიყვარულმა მიმართლა. არა, სიყვარულმა არა, რაღაცა არაფრის კეთების პერიოდი მქონდა რაღაც ბოლოსკენაც. და ორჯერ ხარ მეგამონდინარე და რაღაც ესეც რაღაც მეგობრის პოლიტიკურ კამპანიასაც. მეგობრის პოლიტიკურ კამპანიაში დაიხარო ძალიან აქტიურად ჩართული. დენი რომ რა თქვა იცი დეპრესიაზე, უნდა ჩავხდე ახლა მეც. დეპრესია რომ მოვაო. შენო, ადეკიდე გაუღიმე, ისი ფიგრებს და დეგენერატი ხარ და წავა. მაგარია. დეპრესია. გაუღიმე და ისწავა და აღარ მომა. შენი ერჩევა. ნამდვილად. 2017 მე დარწმუნებული ვარ რომ რაღაცნაირად უფრო მრავალფეროვანი იქნება, იმიტომ რომ ადამიანებს გვინდა არ გვინდა გვიწევს ყოველდღიურობის მიღება, იმ შანსების გამოყენება, მთავარია რომ ზუსტად მიხვდე რომ ახლა შენი დროა. და ნუ დაგვაუსტებ რომ კიდევ ერთი საარჩევნო წელი გვაქვს წინ და საერთოდ ჩვენ სულ არჩევნებიდან არჩევნებამდე ვცხოვრობ შემოკარგებ, ეგრე კი არ არის. აი ეგ ქალაქის მერს ვუყურებ, ტელეკომპანია იმედის ეთერში და სწორედ მერის საარჩევნები გვექნება ჩვენ წლის ბოლოსკენ. ასე რომ ვისურვოთ სტაბილურობა, სიმშვიდე და მოდი საშუალება მივცეთ ერთ პატიოსან ქართველ კაცს, კაცის მაგალითს, ქართველი კაცის. ერთი რაღაცა სათქმელი აქვს და მისალოცი აქვს, ეჭვი მაქვს. ვენ დენა ხვალო თქვენი დივი სიხარულიძე, ახალ ძემოს ეს მოსვლასველი და ნუ დაახანებ შენგენა ცვალე და დედლებული პლანეტა ჩვენი გავაშკაცე გამამალე, თორემ ამ ქვეყნად ყველაზე ლამას შობლების სახელს ვიცვიან გონი დედის და მამის, ნაცვლად იქნება ნომერი 1, ნომერი 2. იმას მიუზდიოთ, იმას უსმინოთ, ვინ შექმნა თავის ხატად და სახედ მისი არისი ტრამპის საქმეა, სახში ჩემ შობელს რა დაუძახებ. ახალო წელო მოხვენ მშვიდობით, მი ბედნიერე ერი და ბერი, იმის შეცნობის ნიჭიც ბაჩუკე, ვინ მოყარეა, ვინ არის მტერი, დალოცე ჩვენი ლამაზი ხალხი, დალოცე ჩვენი ფუზე და ჭერი, თქვენ გენაცვალოთ. ბრავო, ბრავო, ბრავო. სასწაულებში გვყავ, სასწაულებში გვყავს მინდა გიხრა. ესე იგი, ახლა ის დრო დგება, როდესაც მე ნელა უნდა ამთავრო გადაცემა და მინდა ისევ თქვენ გთხოვოთ, აი სულ ორ-ორი სიტყვა ვთქვათ, რას ისურვებით 2017 წელს? რა მიმართვა გექნებოდათ მასთან?
რას ეთყოდით? ადამიანებო. დაგჭირდება ყველაზე. ჩვენ ძვირფასო დებოდა ძმებო, გვიყვარდეს უფრო მეტი ერთმანეთი. ნუ ჩაუდგებით ერთმანეთს ჯიფში, ნუ ვებრძვით ერთმანეთს რაღაცის გადასაწილებლად. უბრალოდ უფრო მეტი სიყვარული გამოვიჩინოთ, შეძლებს დაგვარათ ერთმანეთის მიმართ. ნამდვილად სიყვარული არის ყველაფერი, რაც გვჭირდება. როდესაც აქვს ადამიანს ანთებული გული სიყვარულით, მარტო ქალური და ვაჟურ სიყვარულზე არ არის საუბარი. ზოგადად უნდა გიყვარდეს ყველა ადამიანი, ყველა შენს გარშემო ვინც არის, იმიტომ რომ სულ ყოველთვის იმას ვამბობ, მტერიც კი უნდა გიყვარდეს, ეს ძალიან ქრისტიანულია, იმიტომ რომ ზუსტად ის მტრები გვეხმარებიან, ჩვენ მიყოთ უკეთესები. რა თქმა უნდა, ნამდვილად. ძალიან კარგი ნათქვამია, გიგანტები. მის აბსოლუტურად გარდა ეს სიყვარულის პრინციპს ყველა სწორედაც შეგეძა ჩემი თავსაც განსაკუთრებით უსურვებო. განსაკუთრებით ისეთი ეს ხალვაზური მეგობრებს. ის ისურვებ დღისო შომით გარემოს, ეს ძალიან მნიშვნელოვანია, ხარისხიან და ხელსაწყოებ განათლებას ეს სტუდენტებისთვის ძალიან მნიშვნელოვანია. აი, ხედავ შენ, ამ გაიხარეს აგორა. წარმატებები უამრავ. კი, ანუ ადამიანი მაიცის რა უნდა. კარგი, მოდი მე ვისურვებ რომ 2017 წელს ჩვენ გაგვერკვიოს რა გვინდა ბოლოს და ბოლოს, აგვერჩიოს გზა, რომელსაც აუცილებლად ეჭვი არ მეპარება რომ ტაძრამდე მიგვიყვანს და ჩვენ ყველანი შევძლებთ რომ მეტნაკლებად საკუთარ თავს მოვთხოვოთ წარმატებების შემთხვევაშიც და წარუმატებლობის შემთხვევაშიც. ხვდებით რომ თავი არის ყველაფერი და თუ თავი გაბია მხრებზე, მოდი რა პირველ რიგში ანგარიშვალდებულიყავი მასთან. მე ერთი პატარა სიმღერა მინდა და ხაი იმღერე შენ და მე შეგაფასე ფიფკე ფიფკები წვივა და ფიფკები მღერია. ის რა არის იმდენად მიჭირს ახლა სიმღერა? კი, მესმის 39 სიცხით ეს ადამიანი მოვიდა და არ დაარღვია ტრადიცია და მე ძალიან დიდი მა წვივა და ფიფკები მღერიან გამოდი გამოდი შევხვდებით მომავალ წელს ერთმანეთს, მე მგონი შევხვდებ სიმღერასაც, ცეკვასაც და ყველა იმ სურვილის ასრულებას, რომელიც დაგვრჩა 2016-ში. გაიხარეთ, დიდი მადლობა რომ გვისმენდით, ერთი წლით გემშვიდობებით, 16 იანვარს დილით დაგებრუნდებით, მომავალ მოსმენამდე ნახვამდის. On a one horse
სამინისტრო რადიო იმედზე.